მოგესალმებით, საქმის კურსი ეთერში აგრძელებს მუშაობას. Მე ნუცა შუბაშვილი ვარ და BMB-ის გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის სიახლეებს გაკეთებთ. Ორნიშნა ეკონომიკური ზრდის შემდეგ ზრდის ტემპი შენელდა, თუმცა ნორმალიზდება და ისევ და ისევ ძლიერი რჩება. Ასე ეხმაურება TBC-ის მთავარი ეკონომისტი თებერვალში დაფიქსირებულ 9.5%-იან ეკონომიკურ ზრდას. ოთარ ნადარეიას თქმით, TBC კაპიტალი გეგმავს, რომ მომავალ კვირას ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გაზარდოს, კერძოდ საინვესტიციო ბანკი ელის, რომ ნაცვლად აქამდე ნავარაუდევი 5.6%-ისა წელს საქართველოს ეკონომიკა 6%-ზე მეტით გაიზრდება. ოთარ ნადარეიას თქმით, მართალია მიგრაციის პიკი გავლილი, თუმცა ზრდას დამატებით სტიმულს აძლევს მონეტარული პოლიტიკის შერბილება. აღსანიშნავია, რომ წლის პირველ ორი თვის მონაცემებით საქართველოს ეკონომიკა ჯამურად 7.7%-ით გაიზარდა. მიუხედავად იმისა, რომ მიგრაციის პიკი გავლილია და მიგრაცია მცირდებოდა, სავალუტო შემოსავლები, წმინდა სავალუტო შემოსავლები, ჩვენ თვალდებით მთლიანად ექსპორტი, ზავნილები რუსეთის შესწორების შემდეგ, რა თქმა უნდა, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, განსაკუთრებით კაპიტალის კომპონენტი და ტურიზმი გაძლიერდა. მიგრაციის, ვთქვათ, ისე და ისე პიკი გავლილია, მაგრამ კლების ტემპი, რასაც ჩვენ ვხედავთ TBC-ის არხებით, ესე იგი მიგრანტების მიერ TBC-ის ბარათებით ხარჯებიდან გამომდინარე, მცირე გაუმჯობესება მიგრაციის ნაკადის, ისე და ისე პიკთან შედარებით ვიმეორებ, ნაკლებია, მაგრამ ასე ვთქვათ, შემცირების ტემპი გაჩერდა და მცირე გაუმჯობესებაა, რაც ჩანს ბოლო თვეებში. Ну, ძალიან უხერხულია ამაზე ლაპარაკი და საუბარი, მაგრამ გასაგებია, რომ ვიცით სამწუხაროდ, რაც ხდება უკრაინაში, ასევე არის საუბარი შემდგომ მობილიზაციის შესაძლებლობაზე რუსეთში და ბუნებრივია, რომ ალბათ ამ თემას უკავშირდება. Georgian Airways-ი გერმანიაში ევრო 2024-ზე საქართველოს ნაკრების თამაშებზე ჩარტერულ რეისებს შეასრულებს. Როგორც კომპანიის განცხადებაშია ნათქვამი, ეროვნული ნაკრების თამაშებზე დასწრების მსურველთათვის სპეციალური პირდაპირი ფრენები შესრულდება. Კერძოდ, ფრენები შესრულდება თბილისიდან დორტმუნდში 17 ივნისს, თბილისიდან ჰამბურგში 21 ივნისს, თბილისიდან დუსელდორფში კი 25 ივნისს. ავიაბილეთების გაყიდვა 1 აპრილიდან დაიწყება და სწორედ ამ დღეს გახდება ბილეთების ფასები ცნობილი. Როგორც BMG-ის კომპანია ეს განუცხადა, სპეციალური რეისების დანიშვნა სახელმწიფო ბიუჯეტიდან არ სუბსიდირდება და ფრენების დანიშვნის ინიციატივა თავად კომპანიას ეკუთვნის. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის მიერ 2024 წლის პირველ კვარტალში გამოკითხული კომპანიების 66% აცხადებს, რომ 2024 წელს მათ მიერ განხორციელებული ინვესტიციები 2023 წელთან შედარებით გაიზრდება. კომპანიების 27% უცვლელ დონეზე შენარჩუნებას ვარაუდობს, ხოლო კლებას გამოკითხულთა 7% პროგნოზირებს. მიმდინარე წლისთვის ყველაზე ოპტიმისტური საინვესტიციო მოლოდინი მშენებლობის სექტორს აქვს, კერძოდ გამოკითხული კომპანიების 90% ინვესტიციების ზრდას გეგმავს. მრეწველობის სექტორში 69%, ხოლო მომსახურებისა და ვაჭრობის სექტორებში 63% პროგნოზირებს ინვესტიციების საერთო მოცულობის გაზრდას. რაც შეეხება გასული წლის მონაცემებს, 2023 წელს გამოკითხული კომპანიების 70%-მა გაზარდა ინვესტიციები 2022 წელთან შედარებით, ვაჭრობის სექტორში ჯამური ინვესტიციების ზრდა კომპანიების 76%-მა დააფიქსირა, მომსახურების და მრეწველობის სექტორებში კი 79%-მა, რაც შეეხება მშენებლობის ლობას ამ მიმართულებით 50%-მა დააფიქსირა ინვესტიციების ზრდა. ქართული კომპანია I-60 Shipping Line-ი ფოთი კონსტანცას ხაზზე საბორნე მიმოსვლას აფართოვებს. კომპანიამ, რომელიც ფრახტით აღებული ბორანი ვილნიუსით ოპერირებდა, ახალი ხომალდი შეიძინა და ამიერიდან ორი ბორნით ვილნიუსით და აიათი იოპერირებს. ახალ ხომალდს შესაძლებლობა აქვს ასევე სარკინიგზო ვაგონების გადაზიდვით, როგორც გვახსოვს, საქართველოდან რუმინეთის მიმართულებით და პირიქით საბორნე გადაზიდვები გასული წლის ივნისში დაიწყო და კომპანია სატვირთო გადაზიდვებთან ერთად სამგზავრო გადაყვანებს საც ასრულებს. რატომ მიიღო ბორნის დამატების გადაწყვეტილება კომპანიამ, რა ტვირთს ემსახურება დღეს I-60 Shipping Line და ხომ არ მიმდინარეობს მოლაპარაკებები შავი ზღვის აუზის სხვა ქვეყნებთან საბორნე მიმოსვლის დაწყებაზე? სტუმართან, I-60 Shipping Line-ის დირექტორთან შალვა წაკაძესთან ერთად ვაგრძელებ თემაზე საუბარს. მოგესალმებით, ბატონო შალვა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. გამარჯობათ. ბატონო შალვა, როგორც გვახსოვს, თქვენ BMG TV-ს ეთერში ჯერ კიდევ გასული წლის შემოდგომაზე საუბრობით, შესაძლებლობაზე, რომ ოპერირება გაგეფართოვებინათ და ახალი ხომალდი გემით დაგემატებინათ.
უფრო მეტი დეტალი რომ მოუყვოთ ჩვენს მაყურებელს, რატომ გადაწყდა მეორე ახალი ბორანის დამატების გადაწყვეტილება კომპანიამ, რატომ მიიღო და უშუალოდ რა მიმართულებაზე იმუშავებს უკვე ახალი ბორანი? Gebatonu, operatorul său, mulțumim adlubă, am chartul și simitorul, dar am și eu vorbim acinelu, s-a zăgăduit, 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 Rațiunea e că tu ai fost în Kitfast, am avut o business-ma, ce-o lebrivat. Iman, rom, tu ai fost arsebovska, tu ai fost în Osakureba, ce-o lebrivat, e momentul ăsta. Kim, ce-o lebrivat, ești ca vaș gherit, a avut un mare papir, ești tu, ești tu, ești tu, ești tu. Alo? Sunt interesat de Rogoria, datul Tuloba, Batano Shalom, Android Twist, Rom Sheva Jamot, Haseve Dahlovit, Ati Twist in Dait Scott, Kwenma Boranma, Mimosula, Sakartol Ruminets, Portep Shorista, datul Tuloba, Rogoria, Tugamart, la Molodinevi. Molodinevi, Gamart, Tundati, sunt un gem, Sheva Zinet, Damges, Amushet, Ukuyarse, Bugem, Tanir Tad, nu este pentru că Mazemet, Polestro, Molodinevi, Gamart, Kada. Atunci, nu ar se ai zilite de tratipis tu este biaris, gadazidulit, cu ni bornebis sașualebit, esaris cu sa exporto producția tu, zilite de automobile bze sau baritu, ratipis companie pse sahulebit, este strâng cu itrat. Mersa vid podirum, titom bornis, datul tulu, ba, nu se ghi. Romelii martori de dramia, tulu, bitram de nedare, datul tulu, pildapir. Sarkise vulea să poare, sa capelos, da, ce ne regionist, export importis balanțe, nu rat conda, Europei dan, ce ne regionist, că nu prometia pe vede ce ne regionist dan, Europei scan, coda. Nu, aia se spune dacă de povoi, sa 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 A ce e bătitul pe tine să fie obișnuit cu un mitar? Nu ce nu e zi de vit, probabil s-a turtat automanca nebda, nacle bat interese vit, o rad sahnis pe tine gada ox mas. Odi ta se gipa super vit, am gipa cu zidar. A ce e bătitul, nu am atept sahnis cu mitarul de vaschi, de va ese, pot să iahle. Ai, upro, partatrom visa obrot, flat, stoet sarking za mimartul de bazar, rogor, tu tebi, ahali boranis, damete bis, șem de gacinda, șeta zreblo barom, a mimartul de bazar, moim sahuro, tai, rom, vutra, tu propartat, coins potențiu, cliente, frisi sașu ale bacinde, pa, mas, șem de gras, coinu, ca dai mate, ahali, homal di borani. E baton. Ჩვენ პირდაპირ გეტყვით სპეციალურად შევარჩიეთ ესეთი ბორანი, რომელსაც ექნებოდა საშუალება გადაგვეზით და სარკინიგზო ვაგონები. Კიბატონ ყველას მოესწრება, რომ თვითონ ბორბლებს შორის სხვაობა მანძილი, ასე ვთქვათ, ევროპაში და საქართველოში სხვადასხვა არის, თუმცა აი ამის ამ საკითხის გადაწყვეტის უკვე დაწყებული არის კონსტანტინოს სადგურში, თვითონ აი ამ საკითხის გადაწყვეტა, ანუ იქ მოხდება ვაგონი და ვაგონებზე ეტვირთის გადაცდა, სხვა სარკინიგზო ეტვირთი, სარკინიგზო ხიდი უკაცრავად, ყველაფერი საშუალებას გვაძლევს, რომ ეს გემი უკვე გემა მიიღოს უკვე სარკინიგზო ვაგონები და დაემატება კიდევ ერთი ახალი მიმართულება ჩვენი რეგიონი და ჩვენი ქვეყანას რკინიგზითაც დაუკავშირდება ევროპას. ძალიან საინტერესოა, თქვენ ახსენეთ, რომ გარკვეული შეზღუდვები არის უშუალოდ რუმინეთის მხარეს, რომ გამარტოთ რაზეა საუბარი და თუ არის რამე შეფერხებები ამ ნაწილში, რაც გამოსწორება საჭიროებს იმისთვის, რომ უფრო აქტიურად და კარგად მოემსახუროთ თქვენს ტვირთებს. Არა, არა. Შეზღუდვებს ვერ უწოდებს, უფრო ტექნიკური საკითხია, ვინც დარგივისა დარგი ესმის, ეს ძალიან ორჯერ ოთხია. Უფრო ბორბლებს შორის მანძილი, ჩვენ სარგებლოთ ყოფილი რუსულ საბჭოთა სქემით, ანუ და ევროპა და სხვა დანარჩენ მსოფლიო სხვა მანძილია. Და ესე როცა ესეთი ორი რკინიგზა ერთმანეთთან, ესე ვთქვათ, ერთდება, იქნება ან როგორც კლებს გამოცვლა, ხდება ვაგონი და ვაგონი თვითონ გადაზიდება. Ჩვენ აღვჩენთ მეორე გზა. Აი ეს არის და ეს, ანუ განსაკუთრებული არაფერი არ არის და მე ამას პრობლემასაც ვერ დავაქვემდე, საერთოდ გლობალური, ესე ვთქვა, და ეს სისტემებს შორის პრობლემა არის და ეს შეუძლებელი გადაწყვეტა, მაგრამ ჩვენ მსგავსი გვაქვს მაგალითად ახალქალაქში.
Ai rogori modine bica cu tes siachle meore bornis tamateba, m-am dat cezleba, tu ești pruno gazardostak, ideea siachle suna velodat, cu ani companii sem hridan, schvami martule, bepsat tu, canihila tu ca gadazi dobiș nacelșim. Radko, da, bornis tamateba, tavistava, gazdi sihșire, sanu tavar, drăstușe modi odit, tu ești un tveși, odhi sihșire, tu ca gaormag, tamase ce mora, drva sihșire. Ეს ძალიან კომფორტაბელური არის თვითონ მოხარებისთვის, ანუ ძღოლისთვის, ან კომპანიისთვის, გადამზადებული კომპანიისთვის, რადგან ლოდინის დრო ნაკლები ექნება, ანუ და თუ მაგალითად შეიძლება ეფიქრა რომელიმე ძღოლს ან კომპანიის ხელმძღვანელს, რომ ეს მანქანა თუ წავიდო და სამხრეთ მიმართულებით, ანუ ხმელეთით თითქმის იგივე დროს ჩავიდო და ეს უკვე აღარ არის ესე, რა თქმა უნდა, უკვე თვეში რა შემოსულა საკმაოდ სერიოზულია და am nacadis de asta, stau și tot gamul jos. Ura ce e hebot, că sunt vorbit și echit pas, aperitura, spam la aproape, dar când o picrot, e picrot magram, e da brigătul tot, pala perieta, tot azi ne lega, că tot albot, pala prestau și druacta, acolo vom orice. Rami Martule, bepsuna velodet, tunat mola pare că pe Rami Martule, uite, din Rebs, tu și ai zlepa, ce am să mă oarbă să trăm gauzi arăt. Ce ni mă duc, e să hebot, tu și auzi, tu nu vei să mă tule, bepsi. Ძალიან მარტივია, იმიტომ რომ ჯერ აი არ მინდა სწორად გამიგეთ რა, ჯერ რაღაც უნდა ნუ აქედან შეგვიძლია დავასკოთ რომ მოთხოვნა მაინც არის და თქვენ შესაბამისად ცდილობთ რომ ამ მოთხოვნას ფეხი აუწყოთ. რა თქმა უნდა, კიდე მოთხოვნას კიდეც არის და რაღაც დონეზე შევისწავლოთ, კიდევ ვსწავლობ ჩვენ პარტნიორებთან ერთად ამ მოთხოვნებს და ნუ სადაც მოთხოვნა არის, ეხლა ჩვენ გავჩნდებით, ანუ ეგ პრობლემა არ იქნება, რა თქმა უნდა. Რაც შეეხება სამგზავრო გადაყვანებს, ამ ნაწილში ჩვენ ვიცით, რომ როდესაც დაიწყო საბორნეუშო 20 სატვირთო გადაზიდვები, დაემატა სამგზავრო მიმართულებაც. ახლა რა ვითარება არის ამაზეც, რომ გვესაუბრეთ ბატონო შალვა უშუალოდ სამგზავრო გადაყვანებში? სამგზავრო მიმართულება დაემატა და შესაბამისად პრობლემატიკური იყო, იმიტომ რომ დღემდე რაღაც ინფრასტრუქტურული პრობლემები იყო, ეროვნულ ხარეს თქვენ ალბათ ეხან ეს უფრო იგულისხმეთ, ვიდრე სხვა რამე. თუმცა ეს პრობლემიც მოგვარებულია და უკვე ამზაფხულიდან ვაპირებ ჩვენ სამგზავრო მიმართულების დამატებასაც. და ზამთრო ხაიფატონში სეზონიც არ არის და ეს სეზონი როცა მოვა, ამის უკვე გვინდა რომ ზადოთ. აი კონკრეტულად რა პრობლემები იყო, რამდენად აღმოიფხვრა და აი დღეს მდგომარეობით თქვენს პოტენციურ მომხმარებლებს, ჩვენს მაყურებელსაც რომ ვუთხრათ, თუ არის სამგზავრო გადაყვანები ახლა საბორნე თქვენი საშუალებით, თუ უკვლოდებით, რომ აი სეზონი როცა დაიწყება ზაფხულის შემდეგ დაიწყებთ გადაყვანებს? არა, რაღაც სატესტო რეჟიმში ეხლაც გადავყავს, მოდით ესე ვთქვათ რა, ნუ რაღაც გარკვეული ჯგუფები სატესტო რეჟიმში უფრო სწორად. იქ იყო პრობლემა სუფთა ინფრასტრუქტურული, სხვა არაფერი, თუმცა მოგესალმებით, რუმინეთი გაწევრიანდა და შენგენის წევრი არის უკვე და ჩვეულებრივად უკვე ის მოთხოვნები, ამ მოთხოვნებსაც უნდა აკმაყოფილებდეს შენგენის წევრი ქვეყნის თავსადგური, მოთხოვნებს დააკმაყოფილებს ზაფხულიდან, ესე ვთქვათ, საბოლოოდ მთლიანად და ჩვენ მთლიანად შეგვეძლება ამ სერვისის მიღება მათგან. Ან ფიქრობთ, რომ უფრო აქტიურად სამგზავრო გადაყვანების მიმართულებით გააქტიურდებით ზაფხულის სეზონიდან? ანუ თქვენ ელოდებით, რომ უფრო ზაფხულის სეზონიდან გააქტიურდებით სამგზავრო გადაყვანების მიმართულებით? კი, ზუსტად ესე გეგმავთ. ანუ ჩვენ სავიდანვე ესეც ჰქონდა დაგეგმილი, ცოტა ადრე გვინდოდა, მაგრამ ნუ რა ვქნა, გეგმები შეგვეცვალა. ზაფხულიდან უკვე ფიქრობთ, რომ ამ მიმართულებას დავეწყოთ. ბატონო შალვა, ჩვენი საუბრის ბოლოს მინდა კითხოთ ზოგადად კომპანიის წარმომადგენელს, რომელიც აქტიურად ხართ ამ გადაზიდვების სფეროში ჩართული, შუა სატრანსპორტო დერეფნის პოტენციალზე. ჩვენ ვიცით, რომ უკრაინაში განვითარებული მოვლენების ფონზე და რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების ფონზე ბოლო ორი წელია ეგრეთ წოდებული შუა დერეფნის აქტუალობა გააქტიურდა კიდევ უფრო მეტად და მოთხოვნა გაიზარდა ამ რეფნის წევრი, მათ შორის ჩვენ საქართველოს ვართ. ახლა რა ვითარება არის, არის თუ არა ისე მოთხოვნადი, შეიძლება ითქვას ბიზნესის კომპანიების მხრიდან შუა დერეფანი და რა მოლოდინები გაქვთ წლის განმავლობაშიც, რამდენად შეიძლება ჩვენმა დერეფანმა შეინარჩუნოს აქტუალობა? კი, რა თქმა უნდა, სამწუხარო მოდი ექიმა დავუწყებდო, სამწუხარო ის არის, რომ შუა დერეფნის წამოწევა მოხდა რუსეთ-უკრაინის ცნობილი მოვლენების შემდეგ. Თუმცა ეს დერეფანი მოგესალმებით ყოველთვის არსებობდა და იარსებებს, ხო? ხო და აი ეს ამ მომხდარი ყო ალბათ ამ დერეფანს საკმაოდ დიდი პოტენციალი საკმო ქონდა და
ანუ როცა მშვიდობა იყო მაშინაც და ეხლაც, საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს განვითარებას. ანუ რეალურად მისი პოტენციალი რაღაც ძალიან მცირედი ნაწილის გამოყენება ხდება თუნდაც დღეს. Undas rezultat, rasat ce zar da sute zahe, tu ești chiar are, ești stat unda iho. Dar le-am cere națiile, da, care sunt dalii de potențial, mi tu metes, e sa rare, ma to se pucra în sunt, om tan da mochi de buleba, e sa rare, sigiu era sa deba, magalita da da nisu pe și ho, mă găsesc pe neba, tu sunt exact anima treba și, da, se șem de gandu, sahmelul tău, zis auții lebluba, rusulat, cargi sahmelul tău, zis auții lebluba, e sa goe gamuchta. Raunda gaqetsdes imistvis rom uqet avitvisot es potentsiali tkuen tkvit rom samtsukharod upro metad gaaktivreba moxta omis daqebis shemdeg da rusetis dasanktsirebis shemdeg tumtsa igzdelvadien periodchi rogor unda avitvisot uqet potentsiali tkuen tkvit gatsilebit didia mimartulebit kho arsebuli shetsitsleblobebi uperoros qorisa mevet qodo infrastruktura infrastruktura da kide infrastruktura meti arape danachim tu arsebobs infrastruktura tu arsebobs shetsabamisad navsadgurebi მისადგომები, რკინიგზის გამტარუნარობა, საავტომობილო გზების გამტარუნარობა და ასე შემდეგ. Ну, ეს თუთი წამოვარ, თქო უნდა, თორე ესე თუ უთურთა ვერ გამოიარა, ეს სამოხო ესე, მარტო ძალიან მარტო რა მოხო. Ამ პირველ პოლის არის ინფრასტრუქტურა და შემდეგ უკვე მეორე ადგილას არის უკვე ტარიფები და თვითონ გადაჟიბვის ფასები. Ты მოგესენებათ, ეხა საავტომობილო ძალიან გაძვირდა. მოგესენებათ, რომ თვითონ ეს სატრანსპორტო საშუალება არ ამბობთ ავტომობილი მაგაზე გემით სატრანსპორტო მოიხმარს ხო და გემი ძალიან დიდი რაოდენობით მოიხმარს ხო და აი ეს არის მეორე ფასები რომ აქ რაღაც ამ კორიდორში ცოტა დარეგულირდეს აი ეს ფასები შეიძლება რაღაც გაკეთდეს მაგალითად ერთიანი გამჭოლი ტარიფი ბევრი რამე შეიძლება რომ გაკეთდეს მაგრამ ამის დასარეგულირებლად და ანუ ბუნებრივად კონკურენტუნარიანობისთვის მოდი ამას ვიკითხოდი ბუნებრივად ციკლს იმიტომ რომ ეს თუ რაღაცა დოტაციებზე დასვი არ გამოვა ეს რა. მათ შორის საინტერესოა რომ იგივე მათ შორის გასულ წელს თბილისში გამართული აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში ჩვენ ვიცით რომ იყო გარკვეული შეთანხმება სწორედ შუა დერეფნის მონაწილე ქვეყნებს შორის საქართველო, ყაზახეთი, აზერბაიჯანი უფრო სარკინიგზო გადაზიდვებს ეხებოდა რომ ერთიანი ტარიფები უნდა დაწესებულიყო და ერთიანად მომხდარიყო დერეფანში ტვირთების მოზიდვა. თუ გაქვთ ბატონო შალვა რამე ინფორმაცია რეალურად რა ხდება ახლა მიმართულები, რადგან თქვენ საუბრობთ როგორც არაერთი ამ სექტორის წარმომადგენელი, არსებულ გამოწვევებზე, ინფრასტრუქტურაზე და მაღალ ტარიფებზე. Იცით რა არის, ეს როგორ განვითარდა, მას მე არ მაქვს ინფორმაცია პირდაპირ გეტყვით, ვიცი რომ მუშაობა მიმდინარეობდა და მიმდინარეობს და საკმაოდ ახლოს იყვნენ ამ კინიგზები, გამქვეყნების კინიგზები. უკვე შედეგის მისცემასთან, თუმცა ეს შედეგი დადგა თუ არა, ჩემთვის დღეს უცნობია. Ეს უცნობია. Რაც შეეხება ტარიფებს, ნუ ტარიფის კიდევ გეუბნებით, აი დაწევის, ასე ვთქვათ, ბევრი მეთოდი არსებობს, თუნდაც აი მოგახსენებათ ახლა მაგალითად აი არის ესეთი დარგები, სადაც აი რუსეთსა რო შუაგულ ევროპაშიც კი და ასე ვთქვათ, ჩალი ძვირიან ქვეყნებში იგივე მოსახურება გაცილებით იაფიღებს, ვიდრე საქართველოში და აი ეს არ უნდა იყოს, ეს არის რაღაცა შეიძლება რეგულირების ქვეშაც კი მოაქციოს ადამიანებს, არ იყოს რომ მეტად გაიზარდოს კონკურენტუნარიანობა. Იმიტომ რომ თუ რაღაც აი ხოლმე ყველას უნდა ქონდეს ალბათ რაღაც ზვარი მოგების და არ უნდა იყოს ზემოგების ლაპარაკი. აი ეს არის თუ ეს იქნება ყველაფერზე თუ ეს ინფრასტრუქტურა ერთმანეთთან ეს შეეწყო და შეთანხმდა მასე კიდევ გეუბნებით ამ სამყაროს ალტერნატივა ნაკლებად აქვს. Ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ და ბუნებრივია შემდეგ ჩვენც აუცილებლად თვალს მივადევნებთ, როგორ განვითარდება თქვენი კომპანიის გეგმები და რამდენად გაიზრდება ტურისტხურნოა სიახლეების შედეგად. შალვა წაქაძე, კომპანია ისამოცი Shipping Line-ის დირექტორი იყო ჩვენი დღევანდელი სტუმარი, როგორც მოისმინეთ ჩვენ საუბრობდით სიახლეზე, რომლის მიხედვითაც კომპანიამ ფოთი კონსტანცას შორის გადაზიდვებზე ახალი ბორანი დაამატა. ამით კი საქმის კურსი ანდროისთვის დასრულებულია, ჩვენ ერთმანეთს უკვე 17:40-ზე შევხვდებით დროებით.